Ebulis municipalitetis teatrshi, ertmokmedebiani psikhologiuri dramis emigrantebis chveneba gaimarta. Spektaklis premiera daakhlobit erti tvis cin shedga, romlis rezhisorits Lali Kublashvilia. Kulturis saministros motkhovnis saputvelze amjerat spektaklis spetsialuri chveneba moeqo, romelsats saministros tsarmomadgenlebi Tqibulis majoritari deputati da adgelobrivi tvitmartvelobis khamtvanelebi etsreboden. Mrozhekis pjesis gatsotskhleba Tqibulis teatris scenaze araprofesionelma mstakhiobebma itaves. Tumtsa emigratsiashi mqopi kartveli katsis dughjiri tskhovreba da nostalgiit gajerebuli satkmeli arachveulebrevi emotsiurobit gadmosces. Თემის აქტუალობიდან გამომდინარე სპექტაკლს საკმაოდ დრამატული ხასიათი გასდევდა. Საკუთარ სამშობლოში დაბრუნების გაუხუნარი წყურვილი და საშოვარზე გადაგებული ადამიანების ფსიქოლოგიური სტრესები მთელი სიმძაფრით განაცდევინებდა მაყურებელს ემიგრანტების ხვედრის სიმძიმეს. Სპექტაკლის კულმინაცია კი ფინალური სცენა იყო. Იმედი დაბრუნების, იმედი ხვალინდელი დღის. Ყარულებია ჩვენ არავარ პროფესიონალები პირველ რიგში და აქ ძალიან დიდი ნაშრომი იყო ქალბატონი ლალის ძალიან ემოციურად დატვირთული სპექტაკლი იყო მეტყობა კიდეც რომ ძალიან დაღლილი და რავი დახარჯული ვარ ბოლომდე აქ გვესწრებოდნენ ძალიან კარგი სპეციალისტები ჩამოსული თბილისიდან და მინდა ყველას მადლობა გადაუხადო ქალბატონ ელისო ჩაფეძეს ჩვენ დეპუტატს რომ მოვიდნენ დაგვაფასენ და უყურენ და ჩვენი ნაშრომი შეაფასეს და რა ვიცი რა მეტი რა გითხრათ გაიმართა სპეციალური ჩვენება კულტურის სამინისტროს მუშაკების მოთხოვნით ქალბატონმა ნანა ხურითმა გამოთქვა სურვილი ენახა ჩვენი სპექტაკლი. Მე ძალიან დიდ მადლობას ვუხდი მას, რომ პროფესიონალმა მსახიობმა და პლუს კულტურის სამინისტროს მუშაკმა გამოძებნა დრო და დაინტერესდა ჩვენი ნამუშევრით. უღრმესი მადლობა მას ამისათვის. მივიღეთ საკმაოდ კარგი შეფასება და ეს ჩემთვის ძალიან დიდ სტიმულს წარმოადგენს. Spektaklis დასრულების შემდეგ შემოქმედებითმა ჯგუფმა და მოყვარულმა მსახიობებმა სტუმრებისაგან საუკეთესო შეფასება და მილოცვები მიიღეს. Ეს იყო ძალიან სევდიანი სპექტაკლი, იმასთან დაკავშირებით თუ რას განიცდიან უცხოეთში მყოფი ჩვენი თანამემამულეები და მოყვარულების დონეზე ნათამაშები სპექტაკლიდან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ მსახიობებმა აჩვენეს უმაღლესი კლასი, რადგან არამხოლოდ მე, არამედ გამოცდილ პროფესიონალსაც ლილი ხურით ცრემლები მოადგა სწორედ რამოდენიმე ადგილას თვალზე. Ტყიბულს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი, ჰყავს არაჩვეულებრივი, მათ შორის პროფესიონალი მსახიობები. Ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ უახლოეს მომავალში შეიქმნება დასი. Ჩვენ ძალიან გვაწუხებს ამ არაჩვეულებრივი შენობის ბედი, რომელსაც ჭირდება სათანადო გადახურვა, სათანადო აკუსტიკა. ჩემი პირველი წერილი შარშან მას შემდეგ, რაც დეპუტატი გავხდი, იყო სწორედ კულტურის სამინისტროს მიმართ, რომ დაგვეხმაროს კულტურის კერის აღორძინებაში. ფრთოვანებული ვარ ამ ბიჭებით და საერთოდ ამ ნამუშევრით, იმიტომ რომ იმ პირობებში, რაც ხდება დღეს აქ, ეს მოიტანო, ეს სათქმელი, ეს მართლა ძალიან რთულია. მე მაგალითად ვისურვებ რომ რეგიონებში ესეთ ადამიანებს შეეწყოთ ხელი და როცა ანგარების გარეშე კეთდება თან ეს ყველაფერი. Ჩვენ კარგად ვიცით, რომ სხვა თეატრებში, მე მოპროფესიულ თეატრებში არის ხელფასების ისიც, მაგრამ ის გული და სული, რაც აქ არის ჩადებული, ხო ეს იყო ჩემთვის აი ახალი და ძალიან ახლობელი, იმიტომ რომ თუ არ გტკივა, ამას ვერ გააკეთებ. აი ჩანს, რომ ბიჭებს ტკივა და ის სათქმელი გააკეთე, ის სათქმელი თქოს, რაც ჩვენ ყველას ერთად ჰქონდა 9 წლის განმავლობაში. მე კიდევ განმეორდები და ვიტყვი. ნამდვილად ესე იყო. მე პირადად 9 წლის განმავლობაში შეიძლება პოლიტიკური განცხადება, მაგრამ უკვე მაქვს ამის უფლება. შესაძლებელია, რომ ჩვენ ყველა ერთად
ჩვენი საქართველო დავიბრუნეთ ჩვენი სამშობლო. ძალიან კარგი შთაბეჭდილება დატოვა სპექტაკლმა, დამაფიქრებელია ქართველი კაცის ცხოვრება და მოღვაწეობა ემიგრაციაში. როგორ მოქმედებს ქართულ ადამიანზე ის ნოსტალგია, რომელიც ჩვენ ბუნებრივად მოჭარბებულად გაგვაჩნია და როგორ ცხოვრობენ ისინი იქ, როგორ დუხჭირ ცხოვრებას განიცდიან და წვალება ამ ადამიანებს, რომლებიც მოწყვეტილი არიან მშობლიურ ფესვებს. და ძალიან კარგი ფინალი ჰქონდა სხვათაშორის სპექტაკლს, როცა ოპტიმიზმით განსწრალული საქართველოს გეოგრაფიულ რუკას ჩანს ბოლოს და ეს იმას მე მიყვარს საქართველო. ძალიან კულმინაცია იყო ფაქტიურად. მე არ მოველოდი ისე მომეწონა. არ ველოდი. კარგია, კარგი სპექტაკლია, აქტუალურია, საინტერესოა. არის რაღაც ისეთი, რაც ბუნებრივია, მე მგონი, ტყიბულში გამოცდილების მხრივ. რაღაცები დასახვეწია, მაგრამ ეგ ბუნებრივია, ასეც უნდა იყოს. თუ კი არა, იმედია მომავალში უფრო დაიტვირთება თეატრიც და მსახიობებიც და მუშაობა გაგრძელდება და კიდევ უკეთესი გახდება.